საქართველოში ციფრულ მიწისზედა საეთერო სატელევიზიო მაუწყებლობაზე გადასვლა იწყება. 2015 წლის 1 ივლისიდან 25 აგვისტომდე ანალოგური საეთერო სატელევიზიო მაუწყებლობა ქვეყნის რეგიონების მიხედვით ეტაპობრივად გაითიშება. 1 ივლისის 10 საათიდან თბილისში, საგარეჯოში, კოჯორში, მარნეულში და რუსთავში ქართული ტელეპროგრამების ღია ეთერით მიღება შესაძლებელი იქნება მხოლოდ ციფრულ ფორმატში. Მოსახლეობის იმ ნაწილს, რომელიც ანალოგურ, დღემდე არსებულ სიგნალს ღია ეთერით იღებთ და თქვენს ტელევიზორს DVB-T2 სტანდარტის მხარდაჭერა არ აქვს, დაჭირდებათ ციფრული სიგნალის მიმღები ინდივიდუალური მოწყობილობა set-top box-ი. Მოემზადეთ, რომ უზრუნველყოფილი იყოთ უწყვეტი ტელემაუწყებლობით. დეტალური ინფორმაციის მისაღებად დარეკეთ ცხელხაზზე 1480 ან ეწვიეთ ვებგვერდს www.digitaltv.gr.